Ne, gavi zardı. Ak da o verdi. Şüyle bir de şüyle şüyle bir ak da zardı. Ak da imat şüyle bir de çirdi bada. E sakar et. Ay anıda mı verdi? Şeni, nazar adı İsrail'i. Ay am parki sürdü. Eli zaptolu. Ona kadar. Hem de ne kadar. Ne var bitsin. Da günleri çınavda kupa kavuşuyor tam şeneblobas. Şeneblobas. Fakat ne çeyizle başarılı. Magra. Am hepsi böyle çöl veğer bir şey. Ჩვენ აი აქ მაცხოვრებლები, რომლებიც ყოველდღე დავდივართ ბაღში. ეს ჩვენთვის არ ვიცი, ეს არის ალბათ ძალიან ცუდი ამბავი. მე მგონი რომ არის შველება. თუ გადაწყვეტილია უკვე და შემოღობილია, ჩვენ არ ვიცი. მე უკვე დავაგზავნეთ შესაბამისი წერილები გარემოს დაცვის სამინისტროში, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, прокуратураში, იუსტიციის სამინისტროში და ვითხოვთ რომ შეჩერდეს მშენებლობა, ეხლა ხელმოწერები გროვდება აქ პრეზიდენტის ადმინისტრაციის სახელზე აგრეთვე მოსახლეობის მხრიდან. ფაქტია რომ სამწუხაროდ სააკაჩუნის ხელისუფლება ერთდროულად იგებს ყველა გადაწყვეტილებას. არც ხალხს ეკითხება, არც ექსპერტებს ეკითხება, არც ხალხის დაგეგმარებაში არ ჯდება ძალიან ბევრი არაერთხელ მიხარწ ესა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ უნდა გავჩერდეთ და ხმარ უნდა მოვიდეთ. რაღაც სამეთის გაობაში უკვე მესამე ბაღს მოადგა სააკაშვილი, მერაბიშვილი და უგულავა. სწორედ ეს ტრიო არის, რომელიც თბილისის ფილტვებს ანადგურებს ფულის გამო ერთისხრივ, მეორესხრივ იმის გამო, რომ საკუთარი უნიჭო კი არის აწარმოა. უკვე სამართლებრივი კუთხიდან ბრძოლა ჩვენ გამო. ზოგიერთი ჩინოსანი ითვის, რომ ცოტა ხალხი იყო და 100,000 კაცი იყო საჭირო გამოსულიყო იმისათვის, რომ შედეგი მივიღოთ. მაგრამ ჩემი აზრით, არც ერთი კაცის გამოსულა არ არის საჭირო. იმიტომ რომ ჩვენს მხარეზე არის კანონი, მისი უდიდესობა კანონი, რომელიც ამბობს, რომ ბაღებში და სკვერებში მშენებლობა აკრძალულია. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს კანონის დარღვევასთან და ამით უნდა დაინტერესდეს არა ქუჩაში გამდელი ხალხი, არამედ პროკურატურა, რომლის პირდაპირი მოვალეობა უკანონობის აღმოჩენა და აღმოფხვრა. მეოთხე ჩაბას 4-ის ნახევარზე კიდევ ერთხელ.